ერთმა მოგწე ჯანმრთელობა და დიდი მადლობა ყველა ზენს მომდევს ყველა მერტ მაძალა მოგწადა ალა მერტ დიდი თქვენი იმედი გვაქვს და ოჩნით ბებია ოჩნიკი ნაცვალე ეს კი არ არის რაც ახლა მცირედი რაც გაკეთდა თავია რომ ძიანად გადავჭრათ ეს პრობლემა რა პრობლემაშიც ეს აღმოჩნდა კობა სუბელიანი რით ვერ მომდა ვინ არის ასეთი მოაღწია ჩვენ ვინ არის ასეთია მე რა სიცრუეს აღწევა თითქოს შემოგდავა და ალტერნატიული იყო შეთავაზება არ გადმოვიდნენ ეს არის სიცრუე რა შემოგდავა აქ მდგომარეობა დღეს აი ენით აუწერელია რა იმდენად მძიმეა პრაქტიკულად 22 ბავში და ეს ყველა მინდა კარგად იცოდეს არის უსახკაროდ, იმიტომ რომ არ არის შესაძლებლობა და ეს ყველა ამ 3 დღის განმავლობაში რაღაც მოჩვენებითი აქტიურობა რეალურად ამ ადამიანების პირობებს არ შეხები არანაირად, კლავინდებურად არიან ისევ ქუჩაში და აი იმდენად ზიმია ეს მდგომარეობა ამ ადამიანებს რეალურად რანუგეში უნდა მისცე, აი წარმოუდგენელია. ხელისუფლების მხრიდან არის სრული იგნორირება, სრული იგნორირება. თუ კი ვინმე რამე შეხმიანება გაუკეთა ამ საკითხს, იყო მხოლოდ ამხოლოდ გათვლილი იაფასი ამ პიარზე. და თავარი დღეს ამოცანა ის არის, რომ რეალურად იმათ, ვისაც ეს ევალება და ეს არის ქალაქის ხელმძღვანელობა, მერიის ხელმძღვანელობა, დევნილთა და განსახლების საქმეების ხელმძღვანელობა და ასევე აფხაზეთის მთავრობა. მათი უშუალო მოვალეობაა, რომ სასწრაფოდ დღესვე დაიწყოს ამ ადამიანების პრობლემების გადაჭრა. ესენი არიან არასამთავროები, ხო? ესენი გვეხმარებიან ყველაფრით. პირადად ირაკლი ალასანია ჩქუკმა მოგვიტანა ყველანაირი სურსათი, პროდუქტი, აი ეს კარავი, რომელიც ჩვენს უკან დგას, გაგვიკეთეს იმათმა და დაგვეხმარენ 24 საათი აქ არიან თითქმის. ყველანაირად გვეხმარებიან.